საინტერესო ფაქტების ამონარიდი გოგი და ჩიტაიას წიგნიდან ხობის მუნიციპალიტეტი, რომელიც ქალაქ ხობის წარსულზე მოგვითხრობს. 1873 წელს ხობში 51 ადამიანი, 27 კაცი და 24 ქალი ცხოვრობდა. 1929 წელს 460 კომლი, 1753 სული. 1875 წელს დაარსდა ხობის სკოლა. ივანე იესეს ზეშონია 19 საუკუნის 80-იან წლებში ამ სკოლის ზედამხედველი იყო. 1899 წელს იერუსალიმის ქართველთა სავანეში სახოროპდა ბერი გერმანე ხობიდან. 1899 წელს დიდი ხანძრის შედეგად ხობი გადამწვარა. გადარჩენილა მხოლოდ სკოლის შენობა. 1892 წლის 29 ნოემბერს ხობის სკოლაში სცენის მოყვარეებს ჯორჯიკიას, ჯორდანიას, შარაძეს, გვასალიას, შანავას დაუდგამთ ალექსანდრე საგარელის პიესა „ბაიყუში“. 1893 წელს ხობის სკოლაში არსებობდა უცხო მცენარეთა საცდელი მიწის ნაკვეთი. 1897 წელს ხობში მდინარეზე რკინის ბოძებიანი ხიდი მოქმედებს. 1898 წელს ხობის წყალი ისე გაყინულა, ზედ დატვირთული ურმები გადადიოდნენ. მეოცე საუკუნის დამდეგს ხობის სკოლაში მასწავლებლად მუშაობდა უკვდავი ნაწარმოების „მამლუქის“ ავტორი კონდრატე თათარიშვილი. 1903 წელს დაუწყიათ რკინიგზის ხიდის მშენებლობა. 1906 წელს ხობში შემოჭრილა რუსის დამსჯელი ჯარი ჩიქოვანის მეთაურობით. 1910 წელს ხობში მუშაობდნენ ექიმი გიორგი კახიანი, ფერშალი მარიამ იოსავა და კაკაბაძე, ბებია ქალი ოლღა კუდღელია. 1915 წელს ძალიან დიდი წყალდიდობა ფიქსირდება. წყალდიდობა ყოველ წელს იყო, მაგრამ ამ წელს განსაკუთრებით დიდი. მთელი დაბლობი დატბორილა. ხობის ბაზრის ტერიტორია გადარჩენილა კუნძულივი. ეს ფოტო ყველაზე ძველია, სადაც კი ხობის ჩანს. 1918 წელს ხობი გაძარცვეს შეიარაღებულმა ბოლშევიკურმა ბრბოებმა. 1919 წელს ხობში მოეწყო საპირველმაისო მიტინგი. 1919 წლის 29 ოქტომბერს დაიწყო მუშაობა რკინიგზამ სენაკე ხეთის მონაკვეთზე. 1921 წლის 17 თებერვალს ხობში შეიქმნა თავდაცვის საბჭო,